ამ სერიაში ვიპოვე დაიმონდები იმ გამოქვაბულში, რომელიც ჩემი სახლის ქვეშ გავცხარე. აბატი, ეს ძალიან კრინჯი იყო. წავედი მაინინგზე, როგორც ყველა მიდის. ასეული დაიმონდების პოვნას. უმეტესად კინა მინდოდა რა, ენვილი უნდა გამეკეთებინა და რაღაცა მომეჯადოებინა. ჩემი არმორი და იარაღები. ისედაც მაქვს ბევრი რკინა, მაგრამ მაინც რაც მეტი უკეთეს. დავინახე სკელეტონი, მოჯოდებული უნდა შორდეს არის, მაგრამ არ დამეგდო. რომ სტრიმი არ გამეკეთებია, იმიტომ რომ არ მეკონა დაიმენდებს რომ ვიპოვილი რა. არ მინდა რა რომ მოკვდა. უსაფრთხოდ უნდა ვიყო რა. დავიბრიდო. მეორეჯერ. აქედან ავიღე ოქროები. და უფრო მეტი რკინა. ზომბის ხმა გავიგე და არ მეგონა ჩემთან ახლოს თუ იყო. ჩემოვდა თავიდან სკელეტონი, მეგონა რომ მერე რო ჩამოვარდა ზუდა ვინახე ზომბი რა იყო და თუ არ ჩდები ოქროს პონის მერე ვიპოვი დაიმენდებს. თავიდან ვერც შევამჩნიე და რო ვიპოვე მერე აუღე ჩემი მიკროფონი რეაქციისთვის. აი ჩემი რეაქცია. როგორც იქნა რა დაიმენდები. ორი ცალი სტრიმი მქონდა. სულ ორივე ჯამში 3 საათი იყო. და არც ერთ შე არ მიპოვია დაიმენდები. და აი ესა. სო მიპოვე. ამ დაიმენდები ყავი ყველაზე გახარებული ადამიანი რამდენიმე წამით მაინკრაფტში.
ja, wie bald haben wir Sachen gesehen und auch wieder Sachen. Da kann ich schon finden, schon mal Sachen. Ich habe eine Dame da auch da in der Video. Und da hat auch jede Dame auch jetzt gleich gesagt. Darum muss ich Videos mehr gerade auch da. Ise çem saxsı mən olam, sinan amsın ağlam təzi mobilini bir olaq da mən əxil o daşbağın mən roça fermama qədər ağaca. Ese o çemi video, tüm bu gecanı titiz çatırmaq nəz. Nəxam deyiz, tuayla bir ses video xoq, nəxas ki, idə varız qalaq atıb.